აიას გამოაშკარავება. კოპანი, ჰონდურასი, 1840 წელი. მაიმუნები ხეების წვეროებს შეფენიან და წინ მიიწევენ. გამომხმარი ტოტები მათ სიმძიმეს ვერ უძლებს და კაცატკოცით ტყდება. ეს ხმა ტყის სიჩუმესა და მდინარის მეორე მხარეს დაცარიელებული ქალაქის სიმშვიდეს არღვევს. 40 თუ 50 ადამიანის მსგავსი მაიმუნის მწყობრი სულა იმ უცნობი ხალხის სულთა პროცესიას წააგავს, რომლებიც ერთ დროს ამ იდუმალი ნანგრევების ადგილას სახლობდნენ. ხეებს ზემოდან უზარმაზარი პირამიდები დაჰყურებს. ამერიკელი მოგზაური და ვექილი ჯონ ლოიდ სტეპენსი 1852 წლები და ნიჭიერი ინგლისელი ხელოვანი ფრედერიკ კეთერვუდი 1799-1854 წლები მაიას უძველესი ცივილიზაციის ძეგლმა მაშინვე დაატყვევა. ისინი ბუჩქნარში იკვლევდნენ გზას, როცა რამდენიმე დახვეწილად მოჩუქურთმებულ საყრდენ ქვას გადაიყარნენ. მათ ამ სახის არქიტექტურა, ამ ხელოვნება აქამდე არასოდეს ენახათ. ორივე გამოცდილი მოგზაური იყო. სტეფენსი ნიუ-ჯერსიში დაიბადა და კოლუმბიის უნივერსიტეტში 13 წლისა ჩაირიცხა. სწავლა უმაღლესი ქულებით 1822 წელს დაამთავრა. სპეციალობად სამართალი აერჩია, თუმცა თავად პოლიტიკა და მოგზაურობა ერჩივნა. მოგზაურობის პირველი გამოცდილება სტეფენსმა მაშინ მიიღო, როცა დასავლეთით პიცბურგამდე და მის მიღმაც წავიდა. 1824 წელს კი ევროპაში ორწლიან ექსპედიციაში გაემგზავრა, რომლის დროსაც პოლონეთსა და რუსეთამდეც კი ჩააღწია. ამის მერე ნილოსის ველი და იერუსალიმი მოინახულა. ასევე ესტუმრა პეტრას, რომელიც იმ დროისთვის დასავლეთში მცხოვრებთათვის შორეულ და საშიშ ადგილად ითვლებოდა. აკლემების ქარავნებისა და კლეში ნაკვეთი ტაძრების საოცარმა ქალაქმა მონუსხა. პეტრე სტეფენსი უძველესი ცივილიზაციებისადმი ტოლვით ლამის ერთ ღამეში დაავადა. ის ამასთან ნიჭიერი მთხრობელიც იყო და თავის თავგადასავლებს ოჯახს წერილობით უამბობდა. მისი ზოგიერთი წერილი ნიუ-იორკ ტაიმსშიც კი დაიბეჭდა და კითხველის მოწონება დაიმსახურა. თავისი თავგადასავლების შესახებ ორი წიგნი დაწერა და ორივეს მოგზაურობის ინციდენტები უწოდა. ერთი აღწერდა ეგვიპტესა და წმინდა მიწას, ხოლო მეორე პოლონეთს, თურქეთსა და რუსეთს. სტეფენსი პირდაპირი და დამაინტრიგებელი ენით წერდა და ამასთან ხალხისა და ადგილების გამჭრიახი დამკვირვებელიც გახლდათ. ორივე წიგნი ბესტსელერი გახდა და მათ ავტორ სამოგზაურო ლიტერატურის ბრწყინვალე მწერლის სახელი დაუკვიდრა. წერლების სანაცნობო წრის მეშვეობით სტეფენსმა ხელოვანი ფრედერიკ კეთერვუდი გაიცნო. ლონდონში დაბადებულ კეთერვუდს ხატვის საოცარი ნიჭი ჰქონდა, რაც 1821 წელს იტალიაში მისი სტუმრობისას გამოაშკარავდა. 1822 წლიდან 1825 წლამდე პერიოდში კეთერვუდმა შუა აღმოსავლეთი საფუძვლიანად შემოიარა. ეგვიპტეში მოგზაურ რობერტ ჰეისთან მუშაობდა, რომელსაც მრავალი ძეგლი მოენახულებინა და შეესწავლა. ასევე ეწვია იერუსალიმს, სადაც კლდის სალოცავის მე-11 საუკუნის ისლამური გუმფათის ფაქტობრივად მიუდგომელი ჭერის დეკორაციები გადაიხატა. ამისათვის კეთერვუდმა გამოიყანა კამერა ლუციდა. ეს მოწყობილობა იგივე სარკე ჭერის გამოსახულებას მის სახატავ დაფაზე არეკლავდა. ლონდონში დაბრუნებულმა კეთერვუდმა იერუსალიმის უზარმაზარი პანორამული სცენა შექმნა, რომელმაც დიდი პოპულარობა მოიპოვა. სტეფენსი და კეთერვუდი ერთმანეთს პირველად 1826 წელს გამოფენაზე შეხვდნენ. იმავე წელს მოგვიანებით კეთერვუდმა თავისი ნამუშევარი ნიუ-იორკში წაიღო და იქვე არქიტექტურად მოეწყო. იმ დროისთვის მას და სტეფენს უკვე მოესწრო დამეგობრება,
რასაც ხელი თავგადასავლებისა და უძველესი ცივილიზაციების საზიარო სიყვარულმაც შეუწყო. გაუღიმარი კეთერვუდი სტეფენსისგან დიამეტრიულად განსხვავებული ხასიათისა იყო. მუდამ ახალ-ახალი შესაძლებლობების მაძიებელმა ხელოვანმა მეგობარს ყურადღება იმ ორ ნაკლებად ცნობილ პუბლიკაციაზე მიაპყრობინა, რომლებიც ცენტრალური ამერიკის ტყეებში არსებულ იდუმალ ნანგრევებს აღწერდა. ისინი შეთანხმდნენ, რომ ერთ დღეს ამ ნანგრევების საძებნად გაემგზავრებოდნენ. საბედნიეროდ კეთერვუდის გამოფენაცა და არქიტექტურული საქმიანობაც კარგი ფულის მომტანი აღმოჩნდა, ისევე როგორც სტეფენსის წიგნები, და ამგვარად მათ მოგზაურობის შესაძლებლობაც მიეცათ. მგზავრობისას გაუთვალისწინებელი პრობლემებისგან თავის ასარიდებლად სტეფენსმა ცენტრალურ ამერიკაში ამერიკელ დიპლომატად სამსახურის შოვნა შეძლო. 1829 წლის 3 ოქტომბერს ორმა მეგობარმა ნიუ-იორკი დატოვა და პატარა იზოლირებული სანაპირო დასახლება ბელიზამდე ჩავიდა, რომელიც დღეს იმავე სახელწოდების ქვეყნის შემადგენლობაშია. იქიდან მათ გზა კონტინენტის შიგნით გაიკვლიეს, სანამ კოპანის სახელით ცნობილ ადგილას ნანგრევებს გადააწყდებოდნენ. ტყეები დაფარული იუკატანის ნახევარკუნძულზე გადაადგილება რთული აღმოჩნდა. პოლიტიკური სიტუაცია ქაოსური იყო. მათი ჯორები ვიწრო ბილიკებზე ტალახში ეფლობოდნენ. ბოლოს როგორც იქნა სოფელ კოპანამდეც ჩააღწიეს, რომელიც რამდენიმე ძველი ქოხისგან შედგებოდა. მომდევნო დღეს გიდმა ისინი მინდვრებისა და ხშირი ტყის გავლით დინარის ნაპირამდე მიიყვანა. მოპირდაპირე მხარეს მათ მაიას ქალაქის კედელს კიდეს თვალი. სტეფენსსა და კეთერვუდს წარმოდგენა არ ჰქონდათ, რას აღმოაჩენდნენ ამ კედლის მიღმა. დინარე ცხენებზე ამხედრებულებმა გადალახეს და ტერასებისა და პირამიდების გარემოცვაში ამოყვეს თავი. მოულოდნელად ქვის ოთხკუთხა ჰორელიეფურ სვეტს გადაეყარნენ, რომელზეც კაცის ფიგურა და რთული მოხაზულობის იეროგლიფები იყო გამოსახული. მაშინვე გაიაზრეს, რომ კოპანის არქიტექტურისა და ხელოვნების ფორმა სრულიად განსხვავდებოდა ხმელთაშუაზღვისპირეთის ნიმუშებისგან. მშენებლებს პირამიდები, რომლებიც ახლა მცენარეებით იყო დაფარული, ისე აღემართათ, რომ მათ ერთმანეთისგან დარბაზები და მოედნები ყოფდა. შენობებს ბათქაში ნაკვეთი დეტალიზებული იეროგლიფები ფარავდა. ცალკეული სვეტი, რომლებიც სტელების სახელითაა ცნობილი, დიდრულად იყო დეკორირებული. კოპანის სტელები, რომლებიც მართველთა პორტრეტებს ასახავდა, ცენტრალურ მოედანზე საპროცესიო გზებს მწკრივად მიუყვებოდა. მათი პოვნა შეიძლებოდა საფეხურებიანი პირამიდების, მოედნებისა და სასახლეების იმ მოზრდილ სამეფო კომპლექსთანაც, რომელიც ქალაქის მთავარ პირს წარმოადგენდა. ყველაზე დიდი პირამიდა, რომელიც დღეს ტაძარი 16-ის სახელითაა ცნობილი, ერთ დროს 30 მეტრზე მაღალი იყო. სტეფენსი შიშის მომგვრელმა ტყემ და რომაული ამფითეატრის სადარმა უშენიერესმა მოედნებმა შთააგონა. ენაწყლიანად აღეწერა ნანახი. ქალაქი გაუკაცრიელებულიყო, წერდა ის, ყოველივე იდუმალებას მოეცვა, ბნელ, შეუვალ იდუმალებას. მთავარი კითხვა ახლა ის იყო, ვინ ააშენა ეს საოცარი მონუმენტები. იეროგლიფები არაფრით გავდა ეგვიპტურებს, ხოლო ადგილობრივ მოსახლეობას წარმოდგენა არ ჰქონდა, ვინ იყვნენ კოპანის მშენებლები. სტეფენსმა ეს ნანგრევები დაღუპულ გემს შეატარა. ის ჩვენ წინ ნავსხვრევებად ქცეული გემივით ესვენა. კომპასისა და საზომი ლენტის მეშვეობით მათ უძველესი ქალაქი აზომეს და რუკაც შეადგინეს, რისთვისაც ტყედ ქცეული ტერიტორია კვადრატებად დაყვეს. ლეიარდისგან განსხვავებით, რომელსაც მესოპოტამიაში გათხრების ჩატარება დასჭირდა, ისინი კოპანის ამბავს სივრცის შესწავლისა და ფრთხილ დაკვირვებებზე დაყრდნობით მიხვდნენ. კეთერვუდი იქვე მოეწყო, რათა დეტალურად მოჩუქურთმებული სტელები და რელიეფები გადაეხადა. ეს ძალიან შრომატევადი საქმე აღმოჩნდა, რომელმაც მისი სახელოვნებო უნარების ნამდვილი გამოცდა მოაწყო. ამასობაში სტეფენსი იმაზე იმტრობდა თავს, ვინ ააშენა კოპანი.
მაშინვე გააცნობიერა, რომ ეს არც ძველი ეგვიპტელების ნახელავი იყო და არც სხვა ცივილიზაციის, რომლის წევრებმაც მრავალი საუკუნის წინ ატლანტის ოკეანე გადაცურეს. სრულიად უცხო და უნიკალურ ქალაქს წარმოადგენდა. თუ ისინი ამ ნანგრევების თუნდაც მცირე ნაწილს ნიუ-იორკში გადაზიდვას შეძლებდნენ, საოცარი გამოფენა გამოუვიდოდათ. დიდხნიანი ვაჭრობის მერე სტეფენსმა კოპანი მისი ადგილობრივი ფლობელისგან $50 იყიდა. მომავალი არქეოლოგების საბედნიეროდ მდინარე ბარჟებს ვერ იტევდა, ასე რომ ვერაფრის გადაზიდვა ვერ შეძლო. სტეფენსმა კოპანში მხოლოდ 13 დღე დაყო. კეთერვუდი კი გაცილებით დიდხანს გაჩერდა. მას მუშაობა თავსხმაწვიმაშიც უწევდა. კოჭებამდე ტალახში იდგა და ყოღოების თავდასხმებს უძლებდა. რელიეფების დეტალურად გარჩევა მხოლოდ მკვეთრ სინათლეზე იყო შესაძლებელი. ის უზარმაზარ ამოცანას შეეჭიდა, რადგან კოპანი თითქმის 3 კილომეტრზე გრძელდებოდა და 3 მთავარი დარბაზის, პირამიდებისა და ტაძრებისგან შედგებოდა. სტეფენსი და კეთერვუდი საბოლოოდ ქალაქ გვატემალაში შეხვდნენ ერთმანეთს. სტეფენს იმ დროისთვის სრულიად მიეტოვებინა დიპლომატის კარიერაზე ფიქრიც კი. მათ გადაწყვიტეს კიდევ ერთი ცნობა გადაემოწმებინათ, რომელიც იუწყებოდა სამხრეთ მექსიკაში მდებარე და ასევე მცენარეებით დაფარული ქალაქის სახელად პალენკეს შესახებ. და ისიც კოპანივით დიდებული უნდა ყოფილიყო. ერთობ რთულად გასავლელ ლანდშაფტში მოუწიათ გზის გაყალვა. იმ დროისთვის მოგზაურებს თავიანთი ტანსაცმელი ადგილობრივების გაცილებით კომფორტულ, ფართოფარფლებიან ქუდებსა და განიერ სამოსზე გაეცვალათ. მოგზაურობის ბოლო ეტაპი განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა იმის მიუხედავად, რომ თან 40 ადგილობრივი მტვირთავი ახლდათ. ხშირად უწევდათ დაბურულ ბუჩქნარში გზის გაკაფვა, მაგრამ ბოლოს როგორც იქნა ტყის განაპირას პალენკეც გამოიწვერა. ეს ცენტრი კოპანზე გაცილებით პატარა იყო. მას ახალი წელთაღრიცხვით 615-683 წლებში პაკალ დიდი მართავდა და წარწერებიანი დიდებული ტაძარი მის სამბლოვიარო მონუმენტად აეგოთ. ის ამ პირამიდის ტაძრის ქვეშ იყო დასაფლავებული. სამარხის გათხრა მხოლოდ 1952 წელს შეძლეს. სტეფენსი და კეთერვუდი პაკალის სასახლის კომპლექსში დაბანაკდნენ. იქაურობა ისეთი ნესტიანი აღმოჩნდა, რომ სანთლები არ ენთებოდა და სტეფენსი თავის შესაქცევად გაზეთს ციტინათელების შუქზე კითხულობდა. კოღოებითა და კოკისფერული წვიმით გაწამებული ორი მეგობარი იმ შენობებში დააბიჯებდა, რომლებიც მათზე მოდებული მცენარეული საფარის გამო ლამის უჩინარი გამხდარიყო. სანამ კეთერვუდი ესკიზებს ქმნიდა, სტეფენსმა სახელდახელოდ ნაშენი კიბეების დახმარებით ხელოვანისთვის სასახლის კედლები გაასუფთავა. სქელ კედლებიანი, დეტალურად დეკორირებული 91 მეტრის სიგრძის სტრუქტურის შიგნით რამდენიმე დარბაზი იყო მოქცეული. სტეფენსმა და კეთერვუდმა იქაურობის უხეში მონახაზი რამდენიმე კვირაში შექმნეს, მაგრამ შემდეგ ნესტისა და მწერების შემოტევის გამო იძულებულნი გახდნენ ძეგლი დაეტოვებინათ. რადგან სტეფენსს კარგად ესმოდა პალენკეს უზარმაზარი ფინანსური და მეცნიერული პოტენციალი, ნანგრევების ყიდვა $1500 სცადა. ეს იმ $50 გაცილებით დიდი თანხა იყო, რომელთაც კოპანი შეიძინა, მაგრამ როცა გაიგო, რომ გარიგების დასასრულებლად ადგილობრივ ქალზე მოუწევდა დაქორწინება, დაუყოვნებლივ უკან დაიხია. ორმა კაცმა იქაურობა სასწრაფოდ დატოვა და მაიას ცივილიზაციის კიდევ ერთ ცენტს უშმალის საძებნელად გაეშურა. სამწუხაროდ კეთერვუდი მაღალი სიცხის გამო შეუძლოდ შეიქმნა და ამ დიდებულ ადგილას მხოლოდ ერთი დღის გატარება მოასწრო. 1840 წლის ივლისში ორივე ნიუ-იორკში დაბრუნდა, სადაც სტეფენსმა ახალ წიგნზე ცენტრალურ ამერიკაში ჩიაპასსა და იუკატანში მოგზაურობის ინციდენტები მუშაობა დაიწყო. ერთი წლის შემდეგ გამოცემული მისი ნაშრომი ბესტსელერად ექცა. ციგნი სტეფენსის სამწერლობო ნიჭის საუკეთესო გამოვლინებაა და თხრობის მარტივი სტილით გამოირჩევა. ეს, რა თქმა უნდა, სამოგზაურო ციგნი იყო,
თუცა სტეფენსი სამ დიად ძეგლს იმ ადამიანის პერსპექტივით მიუდგა, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობასთან გაშვენაურებული იყო. მან ხაზი გაუსვა, რომ კოპანს, პალენკესა და უშმალს ერთი კულტურა აერთიანებდა. მათი ხელოვნება ხმელთაშუაზღვისპირეთის ცივილიზაციების საუკეთესო ნამუშევრებს უწევდა კონკურენციას და ადგილობრივი წარმომავლობის გახლდათ. სტეფენსმა წიგნი თავისი დაკვირვებებისა და ადგილობრივ ხალხთან გასაუბრების შედეგად გამოტანილი დასკვნით დაასრულა. მისი ნანახი ნანგრევები ადგილობრივთან წინაპრებს მაიას ხალხს აეშენებინა. სტეფენსი ერთადერთი არ ყოფილა, ვინც მაიაზე წერდა. მისი წიგნის გამოცემიდან 2 წლის შემდეგ, 1853 წელს, ბოსტონელმა ისტორიკოსმა უილიამ ჰიკლინგ პრესკოტმა ახლა უკვე კლასიკად ქცეული მექსიკის დაპყრობა გამოაქვეყნა. პრესკოტი სტეფენსის ნაშრომს იმოწმებდა, რის შედეგადაც ეს ტექსტი სამეცნიერო წრების ყურადღების ცენტრშიც მოექცა. ამასობაში ნიუ-იორკში დაბრუნებიდან სულ რაღაც 15 თვის შემდეგ კეთერვუდი და სტეფენსი ისევ ცენტრალურ ამერიკაში გაემგზავრნენ უშმალში მეტი დროის გასატარებლად. იქ 1841 წლის ნოემბრიდან 1842 წლის იანვრამდე გაჩერდნენ, რათა მაიას ცივილიზაციის ალბათ ყველაზე დიადი ნიმუშის რუკები შეექმნათ. იქაურობა აეზომათ და გამოეხატათ. უშმალი პირამიდის ფორმის ტაძრებითა და სასახლეების გრძელი შენობებითაა ცნობილი. ამ ცენტრიდან ადგილობრივი ტერიტორია ახალი წელთაღრიცხვის 850-დან 925 წლამდე პერიოდში კონტროლდებოდა. ამჯერად ორ მეგობარს ქათხრები არ დაუწყია და სანაცვლოდ ამ ძეგლისა და მისი მთავარი შენობის, ეგრეთ წოდებული სავანის არსის შესწავლას ცდილობდნენ. კეთერვუდმა მაქსიმალურად ზუსტი ესკიზის შექმნა გადაწყვიტა, რათა მერე ნიუ-იორკში რეპლიკის დამზადება შესძლებოდა. სტეფენს სიცხემ შეუტია, თუმცა ახლომდებარე სხვა ისეთი ძეგლების მონახულებაც შეძლო, როგორიც კაბახია. მან იქ ხის კარის რამდენიმე იეროგლიფიანი ძელი იპოვა, რომლებიც საბოლოოდ ნიუ-იორკში წაიღო. ისინი უკატანის შტატში სუბუქი ტვირთით მოგზაურობდნენ და 18 დღე ჩიჩენ იცაში გაატარეს, რომელსაც უკვე გაეთქვა სახელი საფეხურებიანი პირამიდით, კასტილიოთი და ბურთის სათამაშო ცელი მოედნით. კვლევრები გზად ადგილობრივ მეცნიერებსაც შეხვდნენ, რომლებმაც ღირებული ისტორიული ინფორმაციით მოამარაგეს. ქეთორუდმა და სტეფენსმა მოინახულეს კოსუმელი და ტულუმი, ადგილები, რომლებიც პირველ ესპანელ მოგზაურებს აღენიშნათ. თუმცა იქ ღრუბლებისა და კოღოების გარდა სანახავი დიდად არაფერი იყო. ამის მერე 1842 წლის ივნის ორი მოგზაური ნიუ-იორკში დაბრუნდა. სტეფენსის მორიგი ბესტსელერი იუკატანში მოგზაურობის ინციდენტები ციგნის მაღაზიების დახლებზე 9 თვეში გამოჩნდა. ციგნის ბოლო თავებში მან ხელახლა მიკი მოკიბის გარეშე განაცხადა, რომ მაიას ნანგრევები იმ ადგილობრივი ხალხის შექმნილი იყო, რომელთა ცივილიზაციაც იქამდე ყვაოდა, სანამ ესპანელები დაიპყრობდნენ. მაიას ცივილიზაციის შესახებ შესრულებული ყველანაირი მომდევნო კვლევა სწორედ მის ამ პირდაპირ დასკვნას ეყრდნობა. ამით დასრულდა ამ ორი კაცის არქეოლოგიური თავგადასავალი.